ვეუბნებიან, რომ ამოხსნათ ესეთი რამ. 3x მინუს 9-ის მოდული უდრის 0-ს. 3x მინუს 9-ის მოდული უდრის 0-ს. უნდა დავწვათ ამონახსნი რიცხვით ღერძზე. Მოდი დავიწყოთ, გადმოვწერამ მოდულიან განტოლებას 3x მინუს 9 მოდულში, 3x მინუს 9 მოდულში უდრის 0-ს. ესე იგი, გვეუბნებიან, რომ რაღაცის მოდული არის 0-ის ტოლი. ამ შემთხვევაში ეს რაღაც არის 3x მინუს 9. ესე იგი, ეს არის 0-ის ტოლია, ხომ? Ну, თუ გეტყვით, რომ რაღაცის მოდული 0-ის ტოლია, ესე იგი, გეუბნებით, რომ რაღაცა 0-დან დაშორებულია ზუსტად 0 ერთეულით. ზუსტად 0 ერთეულით რიცხვით ღერძზე. ამიტომ ერთადერთი რიცხვი, რომელიც ეს შეიძლება იყოს, არის 0, ხო? თუ გეუბნებით, რომ x-ის მოდული არის 0, იცით, რომ x-ი უნდა იყოს ზუსტადაც 0-ის ტოლი. ეს არის ერთადერთი რიცხვი, რომლის მოდული არის 0. 0-ის მოდულია მხოლოდ 0. ესე იგი, თუ გითხარით, რომ 3x - 9-ის მოდული 0-ია, მაშინ ვიცით, რომ 3x - 9 ნამდვილად უნდა უდრიდეს 0-ს. ყველა ვარიანტში 0-ს უდრის. ესე იგი, სწორედ ეს არის აქ უნიკალური, რადგან 0 არის ერთადერთი ისეთი რიცხვი, რომლის მოდული უდრის 0-ს, რომელიც 0-დან 0-ით არის დაშორებული. აქ რომ გქონოდა, თქვათ, 1, მაგალითად, მაშინ ეს იქნებოდა -1 ან -1. მაგრამ თუ გვაქვს 0, მხოლოდ 0 შეიძლება იყოს მოდულში ისევ 0. მხოლოდ 0. ამიტომ განტოლების ამოხსნა საკმაოდ მარტივი ხდება აქ. ჩვენ გვსურს, რომ გავიგოთ, რას უდრის x-ი ასეთ შემთხვევაში. მოდი, გადავიტანოთ 9 მარჯვნივ, ანუ ორივე მხარეს გამოვაკლოთ, უფრო სწორედ ორივე მხარეს დავუმატოთ 9-იანი. მარცხენა მხარეს დაგვრჩება მხოლოდ 3x-ი, იმიტომ რომ 9-იანები წავიდა. ესე იგი, მარცხენა მხარეს გვაქვს 3x-ი და მარჯვენა მხარეს გვექნება 0 + 9. 0 + 9 არის უბრალოდ 9. ესე იგი 3x-ი უდრის 9-ს. ეხლა უნდა ამოხსნათ რის ტოლია x-ი. ამისთვის ორივე მხარე გავყოთ 3-ზე. ორი მხარე გავყოთ 3-ზე, აქეთ დაგვრჩება მხოლოდ x-ი, 3-ები წავა. მარჯვენა მხარეს გვექნება 9 გაყოფილი 3-ზე. ესე იგი, მოდი ეს გავაკეთოთ ესე, როგორც არის, შევკვეცოთ 3-ები და დავწეროთ, რომ x-ი უდრის 9-ისა და 3-ის განაყოფს, რაც ტოლი არის 3-ის. ესე იგი, ეს არის ჩვენი ამონახსნი. და მოდი შევამოწმოთ, რომ მართლაც ასეა. დაუბრუნდეთ საწყის პირობას. შევცვალოთ უცნობი და ჩავწეროთ მისი მნიშვნელობა აქ. ესე იგი, გვაქვს 3-ჯერ x-ი, 3-ჯერ x-ი, სადაც x-ი ვიცით, რომ 3-ის ტოლია, ამიტომ ჩავსვათ აქ 3-იანი. ესე იგი, 3-ჯერ 3 და ამას მინუს 9 მოდულში. ესე იგი 3-ჯერ 3-ს მინუს 9 მოდულში უდრის თუ არა 0-ს. ნახოთ რის ტოლი იქნება ეს. 3-ჯერ 3 არის 9 და 9-ს მინუს 9 გვაქვს მოდულში. 9-ს მინუს 9 არის 0. ესე იგი 0 გვაქვს მოდულში და მართლაც 0 მოდულში უდრის 0-ს. ესე იგი ყველაფერი სწორად ამოგვეხსნია.